ეს როგორც ტრაგიკული დღე იყო, ასევე კონკრეტული ადამიანების გმირობის დღე იყო და ჩვენ თითოეულ ჩვენგანს უნდა ახსოვდეს ეს დღე. იმავდროულად იცით, რომ სახელმწიფო ყველანაირად ცდილობს, რომ გამოასწოროს ეს მდგომარეობა რაც დღეს აქვს და ეს არ არის მხოლოდ თავდაცვის სამინისტროს ფუნქცია, ეს არის მთელი ქვეყნის, თითოეული ჩვენგანის, მთელი ერის როლი, მოვალეობა. რომ ნაბიჯნაბიც სავიციოთ წინ ამ პრობლემის მოგვარებაში. მინდა აღვნიშნო ის, რომ არც ქართველებს, არც აფხაზებს გასაყოფი არაფერი არ აგვაქვს. იმ დროსაც, როდესაც სოხუმი დაეცა, მაშინაც რუსეთი იყო მონაწილე ამ პროცესების, ღიადუ დაფარულად ის გეგმავდა და აღასრულებდა იმ დროს ოპერაციებს და ის პროცესები, რომელიც მიმდინარეობდა 92-93 წლებში დღესაც გრძელდება, მაშინ როდესაც დღესაც მიმდინარეობს ახალი ბერლინის კედლის აღშენებლობა საქართველოს შუაგულში, მართლა ხლართებით შემოირაგა საქართველოს ტერიტორია და ხდება ოჯახების გაყოფა. მე მინდა ვისარგებლო ამ მომენტი და კიდევ ერთხელ მიუსამძიმრო ყველა დაღუპული მეომრის ოჯახს და კიდევ ერთხელ პატივს მივაგებ და თავს ვხრით მათ წინაშე.